ეს არის ქართველი ერის საგანძური. დიახ. ზანდური. ზანდური. რატო არის ეს საგანძური? საგანძურია, იმიტომ რომ ეს არის ხორმალი, რომელზედაც ოცნებობს მთელი მსოფლიო. <laughs> შეიძლება გადაჭარბებულად მოგეჩვენოთ, მაგრამ ლივერპულის მოლეკულარული გენეტიკის ინსტიტუტის მონაცემებით ზანდური ეს ის ფორმა არის, რომელიც ატარებს ისეთ მნიშვნელოვან გენეტიკურ მასალას, რომელიც მომავალში ახალი ხორბლების შექმნისათვის აუცილებელი იქნება. და რა თვისებები აქვს ამას, რაც ძალიან ძვირფასი იქნება მომავალში? საერთოდ ქართული ხორბალი ეს არის უნიკალური მონაპოვარი, რომელიც მთელ მსოფლიოში კვლევის ობიექტი არის. ის ხორბალი, რომელსაც თანამედროვე მსოფლიო მიირთმევს, ეგრეთ წოდებული რბილი ხორბალი, წეღან თქვენ რო წაიკითხეთ ტრიტიკუმ ესტიუმ, ეს არის რბილი ხორბალი, რომელსაც დღეს მთელი მსოფლიო მიირთმევს და მსოფლიოში პირველ ადგილზეა ხორბლის კულტურა თავისი გავრცელებული ფართობების მიხედვით და მოსავლიანობით. აი ამ რბილი ხორბლის შექმნაში მონაწილეობს ქართული ხორბლები.